საღამო მშვიდობისა, მეგობრებო, 19:45 წუთი და ეს ნიშნავს იმას, რომ უკვე 2717 დიახ, ვიწყებთ ჩვენს ძალიან მაგარ გათამაშებას საქართველოს ეროვნული ლატარის YouTube არხზე. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგი. კიდევ ერთხელ განმეორდები, 2717 ტირაჟი ამ დროისთვის, ამ წამისთვის თქვენი ჯეკპოტი არის 242,368 ლარი და 32,000 ლარს ასცდა და გადაცდა თქვენი მეორე კატეგორია, რომელიც ასევე მოსაგები გაქვთ თქვენ. დიახ, საღამო მშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმები ლოტოტრონ, ნახოთ აბა რა მოხდება დღეს. 3 2 1, აბა ჰე! 5 აუცილებელი ბურთი, როგორ გვინდა რომ იყოს ყველა გათამაშებაში 6 ბურთი, ა? 5 ერთნაირი და ერთიც გამორჩეული რო გვაქვს იქ. ამათ შორის რო ბზრიალებს ხოლმე და ხან თაბრუ ეხვევა, ხან გვერდებში ურტყავენ, მაგრამ ძალიან გაგვიხარდება თუ დღეს ამოვა და ჩამოგვიგორდება და 2717 ტირაჟს გაალამაზებს თავისი მოხვედრით საბოლოო კომბინაციაში. პირველი გალამაზებული ბურთი 11-ია მეგობრებო, 2717 ტირაჟი 11-მა გახსნა საზეიმოდ და ველოდებით მეორე ბურთს 11-ის შემდეგ ვნახოთ. ცოტა ზევით წავიწიეთ და აბა წავიწიეთ რო იტყვის ხოლმე თამადა და ზუსტად აგერ 20-იანი ჩამოგორდა მეგობრებო. 11 და 20 არის ჩვენთან, მესამე ბურთს ველოდებით. ნახოთ აბა მესამე ბურთი რა იქნება. აი ჭიდილი მიდიოდა და კარის მეზობელმა 20-იანი ეს გაიმარჯვა. კი ბატონო, 19 არის შემდეგი ბურთი, უკვე 3 ბურთი ნახევარს გადავცდით და ნახოთ აბა როგორ დასრულდება დღევანდელი ტირაჟი. იმედია რომ ბურთები რომელიც ჩამოგორდება ძალიან ბევრ თქვენთაგანს გაახარებს და დღეს ბევრი გამარჯვებული გვეყოლება. რა თქმა უნდა 26 არის შემდეგი ბურთი. ოქროს ბურთი რაღაცა დღეს არ არის განწყობაზე ეტყობა. შეიძლება ამინდი არ მოსწონს, რა ვიცი აბა. რა გითხრათ. კიტრიალებს, მაგრამ დღეს არ ამოსულა. 22-მა დაასრულა 2717 ტირაჟი მეგობრებო, საბოლოო კომბინაციის გადამეორების პერიოდი მოდის და მოდით გადავიმეოროთ კი ბატონო, წავიდა 11, 20, 19, 26 და 22. შედეგების მოლოდინია და მოლოდინში ჩვენ რა თქმა უნდა მანამდე რომ გველოდება ხოლმე ლოტო.ჯი იმ მოლოდინს ვაკმაყოფილებთ ხოლმე ლოტო.ჯი დიახ, საღამოში რატო ვესალმები იქით არ ვიცი, მაგრამ ლოტო.ჯი მეგობრებო, გართობის დიდი სამყარო და ასევე იქვე მარტივად შეგიძლიათ 5.35 ოქროს ბურთის და 6.42-ის ონლაინ შეგიძლიათ ბილეთების შეძენა. ხვალ ორმაგი ლოტოს საღამოა და აბა თქვენ იცით და უცებ. შედეგები დღევანდელი 671 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია. ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა მესამე კატეგორიაში და ორნაწილად გაიყო ფონდი, მოგება ბილეთზე 165 ლარი. ასეთი ამბავი იყო მორიგ სამუშაო კვირის პირველ დღეს. ვნახოთ აბა რა მოხდება ხვალ, ყველას მოგება.